სამთავრობო ცვლილებები, ფასადურია თუ არა სამთავრობო გეგმა და როდიდან იწყება რეალური ცვლილებები თემაზე სტუმრებთან, ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან, გიგა შუშანიასა და ალექსანდრე მიქაუტაძესთან ერთად საუბრობთ ნაციონალური მოძრაობისა და ლელო საქართველოსთვის პარტიის წევრებთან. ბატონებო, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობას ღებულობთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. 2024 წელი საქართველოში დაიწყო სამთავრობო ცვლილებებით. საქართველოში მთავარი პოლიტიკური თემა დღესდღეობით არის სწორედ ეს სამთავრობო ცვლილებები, განიხილება ყველგან და ყოველ წამს და საინტერესოა თქვენი აზრი ბატონებო. თქვენ როგორ აფასებთ ამ ცვლილებებს? ბატონო, გიგა, დავიწყოთ თქვენით. მე მიმაჩნია, რომ მთავარი საქართველოსთვის არ არის პრემიერ-მინისტრების ცვლილება, მთავარი თემა ერთადერთი მიზეზის გამო, რომ უკვე მეშვიდე პრემიერ-მინისტრი იცვლება ქართული ოცნების და ივანიშვილის ოცნების პარტიის პირობებში და ყოველწლიურად ყოველი პრემიერის შემდეგ ერთი მარტივი კითხვა უნდა დავსვათ. უმჯობესდება თუ არა საქართველოს ეკონომიკა, უმჯობესდება იქნება თუ არა სამუშაო ადგილები, გაჭირვება მარცხდება თუ არა. არა, პირიქით უარესდება და უარესდება. ერთადერთი რაც ხდება, რომ მილიონობით, ასეულობით მილიონობით ლარი მიდის აი ამ კონკრეტული ჩინოვნიკ ების ჯიბეებში, მოსახლეობა ღარიბდება და აქედან გამომდინარე, ხა ერთი ირაკლი იქნება თუ მეორე ირაკლი, ყოველი პრემიერ-მინისტრის შემდეგ საქართველოში მდგომარეობა უარესდება, უფრო მეტი გაჭირვებული ყავს, უფრო ნაკლები სამუშაო ადგილია, იცლება ქალაქები, მათ შორის ქუთაისი და აქედან გამომდინარე, კიდე ერთხელ ვამბობ, ივანიშვილის აი ეს გამოჩენაც უკავშირდება არა ქართველი ხალხის ინტერესებს, ან ეს ცვლილებები, არამედ იმას, რომ მისი ქონება გადაირჩინოს შიდა პოლიტიკურ ნაწილს, იმას, რომ თვითონ დაჭირდა ეს ყველაფერი და ერთადერთი ამოსავალი წერტილი არის კიდე პირადი გამდიდრება თავისი გუნდის და ეგრეთ წოდებული ბჭყალებში თანაშემწეების, რომელიც ხან პრემიერ-მინისტრად ანაცვლებს და ხან რაღაც სამინისტროებში ყავს დანიშნული თავისი პირადი ქართულ ბანკის სტაფი ეგრეთ წოდებული, აი ამ ადამიანების გამდიდრებისაკენ, რომ ეს თანხა წავიდეს და მოხმარდეს არა ქართული ხალხის, ქალაქების განვითარებას, სამუშაო ადგილებს და არამედ პირიქით ხალხს ეუბნებიან, რომ წადი თქვენ, იმიტომ რომ ცალკე არის ივანიშვილი მისი გუნდის და მისი აი თანაშემწეების ინტერესები და ცალკე არის აბსოლუტურად ქართველი ხალხის მოთხოვნების საჭიროებები, რომელიც ერთმანეთთან არის აბსოლუტურად აცდენილი. ბატონო ალექსანდრე, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ ამ ცვლილებებს და საჭირო იყო თუ არა საერთოდ ეს ცვლილებები? ფაქტობრივად აღნიშნეთ, რომ ცვლილებები ხომ არ არის ფასადური. ფასადური ცხადია. თქვენს პატოს და გიგას წარმოდგენას აღნიშნულთან დაკავშირებით ვიზიარებ. ცვლილებები არაფრის მომცემი არ ეახლოთ და წარმოუდგენელია სასიკეთო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რა იმ შეიცვალოს. ოლიგარქი საჯადრაგო პოლიტიკურ დაფაზე მორიგ ცვლილებებს ახორციელებს. ირაკლი გობახიძის გაპრემიერება ნამდვილად არნიშნავს იმას, რომ უნდა წარმოუდგენელია ჰქონდეს ეს მოლოდინი, რომ ქვეყნისთვის სასიკეთო, ჩვენი მოქალაქეებისთვის სასიკეთოდ რა იმ შეიცვალოს. წარმოუდგენელია პოლიტიკურმა ინფექციამ, რასაც ქართული ოცნება წარმოადგენს, დასნეულ, დაავადებულ სხეულს რაიმე არქოს. ჩვენი ქვეყანა აქვს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მხედველობაში. წარმოუდგენელია როგორც და რაღაც გარკვეული გადაადგილებებით, მაპატიეთ და გადაბმებით ვიღაცის ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე ჩვენთვის რაიმე შეიცვალოს. მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ გობახიძე გახლდათ ადამიანი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგია არის მთელი ეს ხანი, ის ქართული ოცნების პოლიტიკური გაერთიანების თავმჯდომარე გახლდათ, ქართული ოცნების მთელი დაახლოებით 12 წლიანი მოღვაწეობა ტყუილით არის გაჯერებული ქართული მოსახლეობის, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის მოტყუებით. კობახიძის ამაში ლომის ცვლილი მიუძღვის. წარმოუდგენელია გავრილოვის ჩამომყვანი ადამიანი იცვლებოდეს სასიკეთოდ და არაერთი ნეგატიურის შემქმნელი და გამკეთებელი, მისი კანონშემოქმედებითი ეგრეთ წოდებული საქმიანობა მოხდებოდა ქვეყნის სიკეთის მომთანი გახლდათ. ბატონებო, 12 წელიწადია ქართული ოცნება მართავს საქართველოს. 12 წლის მანძილზე არაერთი დაპირება მივიღე ჩვენ იმის თაობაზე, რომ მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა შეიცვლებოდა უკეთესობისკენ. ახალი სამთავრობო გეგმა, როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია ეს გეგმა? რას შეცვლის ეს გეგმა ბოლოს და ბოლოს, მოუტანს თუ არა ქართველ ხალხს?
ეკონომიკური სიძლიერიდან ამოსვლის გზებს და ეკონომიკურ სიძლიერეს. რას ფიქრობთ? პირველი კითხვა რაც არის, ეს გეგმა არის გადმოწერილი წინ რამე ახალი თქვა ივანიშვილის თანაშემწე კობა ერთმა ირაკლიმ წინა ირაკლისგან განსხვავებით. ეს ხო არაფერს არ ცვლის. საბოლოო ჯამში ჩვენ გვეუბნებიან ციფრების მანიპულირება ხდება, რომ ეკონომიკა იზრდება ციფრების რაღაც მანიპულირებით. ამბობენ, მაგრამ ამის ირგვლივ ავიწყდებათ, რომ 600,000 ადამიანზე მეტი არის სიღარიბის ზღვარსფიგმა ადამიანი. ეს რას ნიშნავს? თუ ეკონომიკა იზრდება, შემოსავალი იზრდება, რატო იზრდება მაგალითად გაჭირვებული ადამიანების რაოდენობა და იქითქონა ეს დოვლათი უნდა ნაწილდებოდეს მოსახლეობას და უნდა ყოველწლიურად ეს ფცირდებოდეს. მაგრამ არა, რატომ? იმიტომ რომ ამ დოვლათის დიდი ნაწილი მიდის კონკრეტულად რამოდენიმე ადამიანის ასეულობით მილიონი ლარი გამდიდრებისაკენ, დანარჩენი საქართველო და მოსახლეობა არის სიღარიბის ზღვარსფიგმა და ამას ბატონმა კობახიძემ, როდესაც პარლამენტში გამოდიოდა, უპასუხარო ეს ბუნებრივი მოვლენაა და ეს ყოფილა ჩვეულებრივი ამბავი და ის ამას ჩვეულებრივად ფლისო დიახ თვითონამდებდნენ ქართველი ხალხის ამის პარალელურად რას ხედავ? დაცლილ სახლებს, დაცლილ ქალაქებს, დაცლილ სოფლებს. ქუთაისი იცლება მეოთხე ადგილზე გადავედით მოსახლეობის რაოდენობით და ამის პარალელურად 35-ზე ადგილზე ვართ სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებით, რომ მოიგოთ საშუალო შემოსავლის მიხედვით. წარმოგიდგენია 35-ე მუნიციპალიტეტი ვართ. ჩვენ სყიდველთ უნდა ან მარნეული, ზუგდიდი და ასე შემდეგ. ეს ესენიც კი გვასწრებენ და ძალიან ბევრი გვასწრებს. ეს რას ნიშნავს და ამის საპასუხოდ რას ვისმენ? ჩვენ ქალაქის მერის ამბავსა უნდა წახვიდეთ აბა იქ მაღალი ხელფასია და მე აქ ჩემი იმედი არ გქონდეთ. ივანიშვილის ოცნების იმედი და ივანიშვილის პარტიის იმედი არ გქონდეთ. და ამ ცინის ზევსაუბრო. ჩვენ საქართველოში არის ქუთაისში, მე ვიცი, ადამიანი სამწუხაროდ ორი თაობის ადამიანი ემიგრაციაში ჩასული. არის ქალბატონი ციალა, რომელიც ძდის ძალიან მცირეწლოვან შვილიშვილს. შვილიც და მისი მეუღლე წასულია საზღვარგარეთ და ასევე უფროსი შვილიშვილი წასულია და უბედურება იმაში, რომ ერთ ქვეყანაშიც კი არ არიან. ესე იგი, სხვადასხვა ქვეყანაში არიან წასული იმისათვის, რომ სიღარიბეს დააღწიონ თავი უმუშევრობას. თაობები არიან, ბავშვები მშობლების გარეზე იზრდებიან და ამაზე ჩვენ არ ვსაუბრობთ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ბოდიში ორი სიტყვით დავამთავრებთ, რომ თავარია ჩვენ ვისაუბროთ მაღალ ანაზღაურებით სამუშაოებზე. როგორ რა შეიძლება სწრაფად ამადგარო არაფერი არ გამოვა ივანიშვილისგან და მისი პარტიისაგან. ეს ისედაც 12 წლის განმავლობაში ქართულმა ხალხმა ნახა. ეხლა რა შეიძლება ყველამ სწრაფად უნდა შევცვალოთ და ერთადერთი გამოსავალია, რომ ეს ხალხი უნდა ჩამოვაცილოთ ამ ეხლა წლის ბოლოს ხელისუფლებას და რა შეიძლება სწრაფად დავიწყოთ როგორი რეფორმების შესახებ, რა შეიძლება სწრაფად გავწევრიანდეთ ევროკავშირში. არა იმის გამო, რომ თვითმიზანია და ამოჩენ და ვინმეს არამედ იმის გამო, რომ ეკონომიკა გავზარდოთ, რეფორმები შევცვალოთ, იმ ემიგრანტებს შევთავაზოთ მაღალანაზღაურებადი ღირსეული სამუშაო ადგილები, შევქმნათ, რომ პირველ რიგში ჯერ ვინც წასვლასმრელთაა გამზადებული ახალგაზრდები და ეს ადამიანები დავაკავოთ და შემდეგ მათაც ქონდეს ამის ალტერნატივა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის. რეალურად შეცვლის რამეს, რეალურად აღმოფხვრის უმუშევრობას და შეაჩერებს მიგრაციას. სამთავრობო გეგმებს ვისმენთ? ძალიან ასე რომ ვთქვათ, თითქოს და შთამბეჭდავ გეგმებს მთელი ეს წლებია პრემიერ-მინისტრების ვლილებებისას, მაგრამ ერთ-ერთი ვისთვისაც სასიკეთოდ, ვისი ჯიბეებისთვისაც სასიკეთოდ იცლება ვიტარებს ქართული ეცნების წევრები არის, განსაკუთრებით ვიზინა ივანიშვილი. ხშირად გვამადლიან, რომ ივანიშვილმა დაახლოებით რამდენიმე მილიარდი დახარჯა ჩვენი ქვეყნისათვის მის წარმოუდგენელ, ასე რომ ვთქვათ, გულისხმიერებაზე. მეცენატობაზეა საუბარი, ნუ აქ ახარ მინდა ამ თემაში წავიდე ღრმად, მაგრამ რა ვიცი, მეცენატობის თვალსაზრისით ის თუნდაც სარაჯიშვილის ჯერ სარაჯიშვილივით გააკეთოს და ანუ მერე ვისაუბროთ, რა იცვლება? არაფერი არ იცვლება. მთელი ეს ხანი არის ქართული მოსახლეობა ღარიბდება. ციფრებით მანიპულირებას უყურებთ, უყურებთ ზღვარდაუდებელ მომხვეჭელობას, წარმოუდგენელ კორუფციას. სამთავრობო ცვლილებებისას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა გახლავთ კორუფცია. ისინი გვეუბნებიან, რომ თითქოს ამ მიმართულებით ცვლილებებს განახორციელებენ. არადა ინსტიტუციურად ქვეყანაში რამდენიმე სამსახური არის, რომელიც მართლა კორუფციას უნდა ებრძოდეს. რა ხდება ამ მიმართულებით? გვაქვს ანტიკორუფციული ბიურო, ერთ-ერთი რეკომენდაცია გახლავთ, რომ ინსტიტუციურად ეს ორგანო იყოს დამოუკიდებელი და რას უყურებთ? ის უშუალო პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში. ღარიბაშვილი მეორეჯერ მოიყვანეს ხელისუფლებაში. პირველი წასვლისას ძირითადი და მთავარი მიზეზი გახლდათ კორუფცია. ის ხელისუფლებაში დააბრუნა, არავის არ აქვს, ალბათ არცეთ,
ადამიანს, გონიერ ადამიანს იმის ილუზია რომ ისინი სასიკეთოდ რაიმე შეცვლიან. ისინი ვერანაირად ვერ მოიშლიან და არ მოიშლიან ჩვენი მოსახლეობის ჯიბეებში, ხელის ჩაყოფას ბიუჯეტში, ხელის ჩაყოფას ისინი ვერანაირად ვერ განახორციელებენ და არ განახორციელებენ ეფექტურ რეფორმებს. მოდი ბოლო 30 წლიანი 30 წლის განმავლობაში ყველაზე კარგი ეკონომიკური ზრდა ესე იგი დაახლოებით 12.7% ქონდა 2007 წელს. ბოლო წლებია ისინი გვეუბნებიან განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ ზოგადად ავტოკრატიებისთვის დამახასიათებელი არის დაეხმნენ შიშს. ეკონომიკურ კეთილდღეობაზე ისაუბრონ და მოსახლეობას წარუდგინონ, რომ თითქოს რაღაცას იკეთოთ ის. არა, ყველა ჩვენგანი ამას ვბრძნობთ. სტატისტიკა ახსენა ბატონმა გიგა და სტატისტიკის დეპარტამენტი, ხო, ამ სამსახურის მონაცემები. ისინი დღეს ჩვენ გვეუბნებიან, რომ ქვეყანაში საშუალო ხელფასი დაახლოებით 1700 ლარამდე არის. ძალიან დიდ გულისხმობას იწვევს ხოლმე სოციალურ ქსელში თუ დააგვერდებით კომენტარებს, იმიტომ რომ ყველა სამსახურებითაც 25-ზე ადგილზე ვართ ამის ახსნამდე. ყუილი, შიში და საუბარი ეკონომიკურ კეთილდღეობაზე. ეს არის ამ ადამიანებისთვის, ამ პოლიტიკური გარანტიანებისთვის დამახასიათებელი. მანიპულირებენ ციფრებით, ამბობენ რომ ბიუჯეტი გაიზარდა, ნუ ახლა ჩვენ ვიცით რომ დაახლოებით წინა ხელისუფლების, მოდი ობიექტურობისთვის ვთქვათ, წინა ხელისუფლების პირობებში დაახლოებით 10ჯერ გაიზარდა პენსია რა. მოდი გავაკეთოთ შეიძლება 12 წელიწადია, გაცილებით მეტია ისინი ხელისუფლებაში არიან. რა ხდება ამ მიმართულებით? შეიცვალა რა? რა შეიცვალა ოდნა, მაგრამ იმ კეთილდღეობას ეგრეთ წოდებულს, რომელსაც ესენი თავს გვახვევენ, რომ თითქოს ეს ასე არის, ინფლაცია ყველამ ვიცით რა ხდება ჩვენს ჯიბეებში, რამდენად გაძვირდა, რამდენად შეიცვალა კომუნალური გადასახადები, რას დაგპირდნენ, ყველას გვახსოვს. რა ხდება საკვები პროდუქტი, საიწავიდა 10%-ით ზრდიან ხელფას. იმ ტყუილთან, ძალიან სერიოზულ ტყუილთან, რომ საშუალო ხელფასი ქვეყანაში 1700-ზე ლარიარი, აქეთ მე მასალებელი გახლავართ. აქეთ უყურებ ანაზღაურებას ადამიანებისას 300, 400, 500 ლარი, 600 ლარი. თუმცა მაპარი ეთ ბატონებო, ორივე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ბრძანდებით. არავინ, მათ შორის მოსახლეობა, მათ შორის კი არა უპირველეს ყოვლისა მოსახლეობა, არ გამოსულა და არ გაუპროტესტებია სოციალური ქსელის გარდა ეს ტყუილი, რომ საშუალო ხელფასი საქართველოში არის 1700 ლარი. რატო? მე ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ აი ეს პროტესტი ჩემი აზრით ჩანდა მაგალითად 21 წლის არჩევნებზე, როდესაც ყველა ქალაქი აბსოლუტურად წააგეს და ისედაც ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტი ქართულმა უცნობამ რომ არ მოეპარა ეს არჩევნები, 20-ის არჩევნები, რომელიც გააღალდეს და კატასტროფულად გააკეთეს. ამას მოსახლეობა ხშირად გამოხატავს არჩევნებზე. დარწმუნებულიყავით, რომ სწორედ ეხლა ეს საპროტესტო ადამიანები გამოვლენ არჩევნებზე. მთავარია კიდევ ერთხელ რომ ჩვენ ყველა ერთად ეხა ოპოზიციიდან შევთავაზოთ მათ რას გავაკეთეთ. არა ის რომ ქართული ივანიშვილის პარტია და ეს ქართული ოცნება ცუდია, ეს ისედაც იციან რომ კორუმპირებული არიან, რასაკეთებენ ბიუჯეტს როგორ იბარავენ. არამედ უნდა შევთავაზოთ ჩვენ და ჩვენ მაგალითად გეგმავთ, ეხა ქუთაისთან მიმართებაში ძალიან მალე იქნება მნიშვნელოვანი ქუთაისზე ორიენტირებული, რას გავაპირებთ ჩვენ, რას ვაპირებთ მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შესაქმნელად, ეკონომიკის გასა იმისათვის რომ ემიგრაციასთან მიმართებაში ვიმუშაოთ. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხები და პრობლემებზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენი თავარი ამოცანა არა მარტო ის არის, რომ ივანიშვილის პარტია მოცილდეს და ივანიშვილი თავის აი ამ ბიუჯეტის მხრელებთან ერთად და კორუფციის რაღაც არნახულ მასშტაბებში მიღწეულ ადამიანებთან ერთად მოცილდეს ხელისუფლებას, არამედ შევთავაზოთ საქართველოს მოქალაქეებს, ქუთაისელებს, რას გავაკეთებთ ჩვენ იმისათვის და ეს იქნება რა თქმა უნდა კონკრეტულად ფაქტებზე ორიენტირებული ციფრებზე დაყრდნობილი შეთავაზებები, რას გავაკეთებთ ჩვენ იმისათვის, რომ რაც შეიძლება
სწრაფად კიდე ერთხელ ვამბობ, ევროკავშირისკენ ვიარო ჩქარი ნაბიჯები და პლუს ამას ამის პარალელურად შექმნათ გავზარდოთ ეკონომიკა, შექმნათ სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ დღეს და დავამარცხოთ სიღარიბე, რომ ადამიანებს ამ ქალაქიდან, ჩვენ ქვეყნიდან არ უწევდეს ოჯახის გადასარჩენა და სიღარიბის გამო გაქცევა, ოშვილების მიტოვება და გადახვეწილი. არის შემთხვევები ქუთაისში, ბოტიში, როდესაც დედა რამოდენიმე 20-25 წლიანი ემიგრაციის შემდეგ ჩამოსულა და შვილს მოუწია შემდეგ წასვლა ემიგრაციაში და თაობები ერთმანეთს ენაცვლებიან ამდენი ხნის გარდა. ხო, აი ამასო, ეს არის ჩვენი თავარი გამოწვევები და არა ის, რომ ახლა ივანიშვილი ამ თავის საჭადრაკო დაფაზე ერთ ირაკლის მეორეთი ჩაანაცვლებს თუ ვინც არ უნდა იყოს. არაფერი არ შეიცვლება, ხო? ეს მისი ინტერესებიდან და თავისი ვიწრო გადმოსახედიდან, თავის კაპიტალს, რომელსაც ქართველი ხალხის და საქართველოს ხარჯზე აგროვებს მუდმივად და პარავს ქართველ ხალხს და მთლიანად საქართველოს მოქალაქეებს, რას გააკეთებს? ეს არ არის სასაღარ. თავარია კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ვიყოთ ორიენტირებული მომავალზე, რა შევთავაზებთ ქართველ ამორჩილებს და დარწმუნებულიყავით. აი ეს ადამიანები მოვლენ არჩევნებზე და რა თქმა უნდა, აი ქართველ ხალხთან ერთად დავამარცხებთ ქართულ ოცნებას და ეს წელი იქნება მათი ივანიშვილის პარტიის დასასრული. თქვენი პარტია, ბატონო ალექსანდრე, საკმაოდ პოპულარულია თქვენი პარტიის მიერ წამოყენებული წინადადება იმის თაობაზე, რომ პენსია გაიზრდება 1000 ლარამდე და თუ არ ვცდების დასაბუთებულიც აქვს ბატონ ხაზარაძეს რა სახსრებით და როგორ მოხდება. რამდენად რეალურია თქვათ გამარჯვების შემთხვევაში თქვენი ეს დაპირებები და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, აპირებთ თუ არა ოპოზიცია რომ გაერთიანდეთ და მოსახლეობას თქვენი იმედი გქონდეს? ამოდი ეკონომიკურ კეთილდღეობაზე, ჩვენი ქვეყნის მომავალზე საუბრობდით. ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური უზრუნველყოფა, სოციალური სახელმწიფოს მშენებლობა რა. ჩვენ არ უნდა დავემგვანოთ ათწლეულების წინათ არსებულ ლათინო ამერიკის ზოგიერთ ქვეყანას, სადაც ერთეულები დიდრდებოდნენ, მილიონებს შეულებოდნენ, მუშაობდნენ და ქვეყნის მოსახლეობის ძირითადი ნაწილი სიღარიბეში, სიღატაკეში ცხოვრობდა. სწორედ ასეთი სურათი, ესეთ რეალობა შექმნა ქართულ მოოცნებამ, მათმა ყოფილმა წევრმა, ძალიან და მათმა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გახარია მახსენა კიდევაც. თქვა და ამას ისინი ხაზგასმით ხშირად იმეორებენ, რომ დაახლოებით 20-25 ოჯახი ძალიან დიდ ფულს შოულობს ჩვენს ქვეყანაში. გიგამდან მაქვს ყველა სტატისტიკურად ვიცით, რომ დაახლოებით 700,000 ადამიანი გვყავს, რომელიც სიდუხჭირეში ცხოვრობს რა, სოციალურად დაუცველიარი. სამწუხაროდ ვერ ხედავთ პერსპექტივას, რომ კლება მოხდება ამ მიმართულებით და კეთილდღეობა, რომელსაც ისინი გვპირდებიან, დადგება. 12 წელიწადი ამას ველოდებით და არანაირად. მოდი გადასახადები გაზარდეთ რა. აი ელემენტარულად რა, ამას ხო ყველა ხდება აბსოლუტურად რა. აქციის გადასახადი გაიზარდა რა. რა ხდება საწვავზე? ახლა ხშირად манипуლირებენ და გვეუბნებიან, რომ სოფლიო ბაზარზე ცვლილებები არის. უკრაინის ომმა რაღაც და თელმარიგმა საერთაშორისო და საგარეო ფაქტორებმა გამოიწვია ის, რომ ჩვენ ქვეყანაში ესეთი ვითარება ყოფილიყო. არა, ეს არის მორიგი ტყუილი მათი მხრიდან. რა ხდება? რას გეგმავთ ჩვენ ამ მიმართულებით? ჩვენ გეგმავთ ძალიან კაფიო ნაბიჯების გადადგმას, რათა შევცვალოთ ვითარება დასავლეთთან ინტეგრაციის თვალსაჩინო, ესეთ ევროკავშირის წევრები გვინდა გავხდეთ. Ну, ახაც კი არის გასახსენებელი, როგორ იქცეოდნენ ისინი ბოლო წლების განმავლობაში, როცა კანდიდატის სტატუსზე იყო საუბარი და სიყალბის და სიცრუის ზემი უფრო იყო ესა, ვიდრე რეალურად ის, რასაც ჩვენ უყურებდით, ზემი, გულწრფელი ზემი და სიხარული, ესე რომ ვთქვათ, გამოხატული მათი მხრივ. დიახ, ჩვენ გეგმავთ სოციალური მიმართულებით ნაბიჯების გადადგმას, მართლა სოციალური სახელმწიფო საშენებას. ჩვენ გეგმავთ 1000 ლარიანი პენსია კონდეს ქვეყანაში პენსიონერს, მაგრამ ეს უნდა მოხდეს 4-5 წლის განმავლობაში რა. არ მინდა ისე გაიგონ, რომ ეს მოხდება იქვე ოპოზიციის ხელისუფლებაში მოსვლისთანავე. ან მაგალითად ლელოს ხელისუფლებაში მოსვლისთანავე. თუმცა ბატონო ალექსანდრე, ასეთივე დაპირება პენსიის 1000 ლარამდე გაზრდის თაობაზე შესაძლოა მოქმედმა პარტიამაც თქვას, რომ აი ვთქვათ, რამდენიმე წლის მერე ასე გაიზრდება. Ну, ისინი ამ დაპირებას არ გაცემენ. ისინი ამ დაპირებას არ გაცემენ და ვერც გაცემენ. ახლა წელს სამთავრობო პროგრამაზე საუბრობთ რა. სად იყო ეკონომიკური ნაწილი იქ რა, მაგალითად ბატონ კობახიძეს რამდენჯერმე ოპოზიციის დეპუტატებმა მიუთითეს კიდევაც, რომ ის ეკონომიკასთან დაკავ, ხო, ახლა მისი
მისი წარმოდგენები ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან დაკავშირებით ვერ უძლებს არანაირ კრიტიკას. რა ხდება ლელო, როგორ მოახერხებს ამას რა? მოკლედ რომ მითხრა, შემდეგ მოკლედ აი კორუფციის ნათელში დაახლოებით 2 მილიარდი ლარი ჩვენი ბიუჯეტიდან იჭმება. უხეშად რო ვთქვათ, იჭმება. ეს არის არამიზნობრივი ხარჯვა ჩვენ ლელოს ლიდერების გამოცდილებით. მოახერხებთ იმას, რომ ქვეყანაში ინვესტიციები შემოვიტანოთ. მოდი შევადაროთ. ბიძინა ივანიშვილი ვინ არის? ეს არის ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ ლაქიებით და ხელქვეითებით. პატრიორი ბიძინა ივანიშვილს არ ახავს. წარმოუდგენელია დიდი ბიზნესი ასე არსებობს. და აქეთ ჩვენს მხარეს თუ გამოიხედავთ, გამოიხედავთ ჩვენ უყურებთ აბსოლუტურად სხვა სურათს რა. ლელოს ხელმძღვანელებს მაგალითად დაახლოებით 11 კომპანია, შექმნილი 13000 ადამიანია დასაქმებული და ეს არის ყველგან პარტნიორები წარმოადგენენ. ხშირად მანიპულირებენ, სრულიად უსიცხვილოდ იტყუებიან, რომ ხაზარაძე ტიბისი, მამუკა ხაზარაძე ტიბისი ბანკი ასე იქცევა. ხაზგასმით ამ ადამიანმა პრაქტიკულად ყველა საეთერო, აი ყველა ეთერში აღნიშნა და მის სახელით ვის რა არავისთვის არაფერი არ წამირთმევი ერთეთი ბოლო ერთერისას მან აღნიშნა მას ყავს პარტნიორები და იგივე ტიბისიში ბატონი ხაზარაძის და ჩაფარეძის წილი არის ძალიან მოკრძალებული ამ წილის კი ბატონო კარგით ეს მოვისმინეთ თუ შეიძლება ერთი წამი გარდა საპენსიო უზრუნველყოფისა ეს იქნება რეალური ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ რა ანტიკორუფციული ბიურო რომელიც არსებობს ინსტიტუციები რომელიც ქვეყანაში არსებობს უნდა იყვნენ დამოუკიდებლები. ისინი არ უნდა ექვემდებარებოდნენ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას. ისინი უნდა ასრულებდნენ კანონით და კონსტიტუციით განსაზღვრულ ვალდებულებებს. ეს უნდა იყოს არაფასადური, არამედ რეალური ბრძოლა. კი ბატონო, გეთანხმებით რომ რეალური უნდა იყოს ბრძოლა და აი სწორედ ამაზე მინდა მომდევნო კითხვა. კორუფცია, ინვესტიციების არარსებობა, არაერთი გარემოება საგულისხმოა, ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მნიშვნელოვნად შეცვლის ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტს და მნიშვნელოვნად შეცვლის კეთილდღეობისკენ და უკეთესობისკენ არამარტო პენსიონერის, ჩვენი ყველა მოქალაქის სოციალურ მდგომარეობას და ყოველდღიურ. ხუთაისი როგორ წარმოგიდგენიათ და რა უნდა მოხდეს და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ხუთაისი აღნიშნული მდგომარეობიდან გამოვიდეს? ქალაქი ფაქტიურად კვდება. მართალია, ბევრი მოწინააღმდეგე ეყოლება ამ ფრაზას, რაც ახლა წარმოვდგი, რომ ხუთაისი კვდება, მაგრამ ალბათ უმრავლესობა დამეთანხმება იმაში, რომ ფაქტია. აი თქვენ როგორ ხედავთ, თქვენ ოპოზიციის წარმომადგენლები, ორი საკმაოდ ძლიერი პარტიის წევრი? თქვენ ლაბარაკით. მოდი, ხოლო და ბოლო, აი მოდი რეალობით დავიწყოთ. რეალობით დავიწყოთ, რა ხდება ჩვენს ირგვლივ, ჩვენს ქალაქში რა ხდება რა. ტურიზმზე ვსაუბრობთ, ამ თემას არ შევხებევართ. დავიწყოთ სარკინიგზო სადგურით, რეონით, რა ვითარება არის. აეროპორტში გახვიდით. ნუ სავალალო მდგომარეობა, რა სკინიგზის ახლა, როცა ტურისტულ ხაბად გინდა, ასე რომ ვთქვათ, ქვეყანა აქციო რეგიონში ესეთ თვალსაჩინო, არამარტო რეგიონში, რა ვიცი, ჩვენ პოტენციალზე უდმივად არის საუბარი. და როცა სატრანსპორტო კვანძები არ აქვს, როცა ავტოსადგური არ აქვს ქვეყანაში, ქალაქში, ბაბაკი. დაგვიდნენ რომ 2024 წელს დაიწყება მუშაობა. ნორმალურად მოწესრიგებული. ახლა ისინი დასკვირდებიან, ისინი არიან გადანაწილებით, რაღაც კონებების დაკავებული. მთელი ეს ხანია ქართული ოცნება რა. ისინი ახლა ბაბატიეთ და მიადგებიან უბრალოდ ცხოლებს და გადამზიდავებს, მათ გადასახადებს გაუზრდიან, რაღაც ვალდებულებებს დააკისრებენ. როცა სხვაგვარ, სრულიად სხვაგვარად, რა ხელშეწყობას სრულიად სხვა სახე უნდა გქონდეს რა. სატრანსპორტო კვანძებზე მინდა გითხრათ, ამას წინათ გახვდით ქუთაისის აეროპორტში რა. პარკინგი აგვისტოში უნდა დასრულებულიყო. სამი თვე იყო ამისათვის საჭირო სადანდერო პირობებით, სამი თვე. მეორე სამი თვე, ასე სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, კიდევ სამი თვე არ ეყოთ მათ ამის გასაკეთებლად. შემდეგ დეკემბერი, იანვარი და თებერვალია და დასრულებული ეს სამუშაოები არ არის. მართალი ძალებით ექსპლუატაციაში შევიდა ისე რომ არ იყო დასრულებული. ხარჯი გაიზარდა.
51 დიდი საწარმო იყო ქალაქში საბჭოთა პერიოდში 51 თქვენ ახ ჩამოივლით მაგალითად ნუ ხა ყველა მიცის ჩვენმა თალაკი ჩვენმა თანაღალაკელებმა აქედან ამ საწარმო პოტენციალის ალბათ 1-2% მუშაობს 1-2% უამრავი რამ არის რეკრეაციული ზონით შესაძლებელი. მოდი მოკლედ რომ გითხრათ რა მაჩქარებთ, გძნობთ ამას. მეცდა გიგას მაჩქა. ერთადერთი რასაც აკეთებენ ასფალტს აგებენ და იმასაც უხარისხოთ რა. სხვა ამათ სერიოზული გაკეთება, აი ქალაქის ცენტრში და დამამთავრებ აუცილებლად. რიონის პირა სახლები 2018 წელში დაანონსდა და 19 წელს ეს პროცესი უნდა დაწყებულიყო. დაახლოებით 500,000 ლარი დაზარალეს ბიუჯეტი. სასამართლო დავა მიმდინარეობს MG-ს, მუნიციპალური განვითარების ფონდსა და შპს კარკას შორის. დავით კაკაბაძის გალერია შესაკეთებელია. ესეც 2019 წელში დაანონსდა. თორსტენ მაგალითად საჭადებ მგონი აღარ კეთდება. დავით კაკაბაძე, ეს პროცესი შესაძლებელია. საჯარო ბიბლიოთეკა რამ მდგომარეობაში არის უნიშნელოვანესი შენობა ისტორიულად. შეხვალ შიგნით და ახლა იქ ხო ნათელიანი რა უნდა მოხდეს და ის რო შეკეთება საჭიროებს და იქ რო ადამიანებს ხარდაჭერა ჭირდება და იქ რო მკითხველს ხარდაჭერა ჭირდება ამაზე ორი აზრი აქვს. ქალაქის ცენტრი არის რამდენიმე ადგილი. სპორტ სკოლა აი სანამ სტუდიაში სანამ გადაცემას დავიწყებდით ბატონი გიგა ამბობდა რომ აი თბილისში რაღაც შეჯიბრზე მისი შვილი გალადურთითაა დაკავებული იმიტომ რომ სკოლაში სადაც მე მუშაობდი იქ დადიოდნენ იქ ანჯელ პარჩოვა უნდა როძევიჩის ქუჩას მეცხრე სკოლიდან ჩასასული ბალახვანში უნდა ჩამივიდეთ სამი წელიწადია სპორტ სკოლა ბავშვების დაკეტეს გამოვითხოვეთ წერილობით ინფორმაცია მოგვაწოდეს აღნიშნული შენობა ექვემდებარება რეაბილიტაციას დასანგრევი კი არა თავიდან ატყუებდნენ მსვლელებს რომ აი წარმოუდგენელია ეს ავარიულ მდგომარეობაში რა ხდება? არაფერი არ ხდება. არაფერი მომხვეჭელობის, მითვისებისკენ და მამაძაღლობისკენ აქვს ორიენტირება რა. ეს ხდება, მეტი არაფერი. როგორ შეიძლება ამ აი კიდე ერთხელ ხაზგასმით პოლიტიკურმა ინფექციამ, რასაც ქართული ოცნება წარმოადგენს, სასიკეთოდ შეცვალოს ჩვენი ქალაქის მდგომარეობა რა. რა დაემართა ჩვენ ქალაქს ეს უკვე თქვენ აღნიშნეთ რა. თქვენც აღნიშნეთ, მიგომაც აღნიშნა რა. 131,000 ადამიანზე ჩამოვედით, ხო, ესეთი არის ხო სტატისტიკა რა. მეოთხე ქალაქი გავხდით რა. რა, ნუ ახლა აქ ინვესტიცია არ შემოდის, ადამიანები მიდიან. ქალაქის მერით გიგამახსენა დაწყებული და ივანიშვილით დამთავრებული ყველა გვითითებს კარისკენ, ზოგი აეროპორტისაკენ, ასე რომ ვთქვა და ზოგი დასავლეთისაკენ და ზოგი რუსეთისაკენ, რუსეთის ფაქტორს არ შევხევიოთ, ყველა გვითითებს იქითენ. ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი ეკონომიკაში, ეს არის ანბანი ეკონომიკის ადამიანური რესურსია. ადამიანური რესურსი, თუ ქვეყანაში ადამიანები არ იქნებიან, ვერანაირი პროგრესი ვერ იქნება რა. ჩვენ არა გვაქვს ნავთობი, რა ისეთ სასარგებლო წიაღისეული, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ქვეყანა, კარგი ადამიანებით, ამ ქვეყნის მოსიყვარულე და პატრიოტი ადამიანები, ძალიან ბევრი წავიდა, ზეღან იქნა ეს ახსენები. გიგას და ჩვენს მიერ ძალიან ბევრი წავიდა, მაგრამ ჯერა რომ აქ არის პოტენციალი, ყველანაირი კლევები, რეალობა, ჩვენი ურთიერთობა მოსახლეობასთან ადასტურებს, რომ 24 წელს ცვლილებები გარდაუვალია და ჩვენს თანამოქალაქეებთან ერთად ამას აუცილებლად განვახორციელებთ. შევცვლით უკეთესობისკენ ჩვენ ქვეყანას და ჩვენს ქალაქს აუცილებლად. ბატონო, გამოსავალს რა შეხედა? პირველ რიგში, იგივე ქუთაისთან მიმართებაში მე გეტყვით, მანამდე უპასუხებ და გეტყვით, რომ ბალახვანთან დაკავშირებით, როგორც იქნა მართალია, ეთახვე 3 წელი დავკარგეთ ერთი კაცის უაზრო ახირების გამო, მიღწეულია უკვე და დაიწყო პროექტირებაზე მუშაობა და მოხდება მისი სრული რეაბილიტაცია, რომ კალათბურთელებმა ელემენტარულად ივარჯიშონ, იმიტომ რომ მე აღვნიშნე ზემოთ გააკეთეს ეგრეთ წოდებული უნივერსიტეტის დარბაზი, სადაც არც ის არის სტანდარტი და
ფარები დაცულა, ვერცეთ ოფიციალურ თამაშს ვერ ჩავატენ, დამტრეულია უკვე ახალი გარემონტებული ფარები, გათხობა დღემდე ვერ ჩარდეს და პალტოები თუ წევთ ბავშვებს ვარჯიში, იმის გამო რომ ვერ დაადგინა მერიამ თუ აიპმა, რომელი უნდა დარეგისტრირდეს აბონენტად ამდენი ხნის განმავლობაში, ქალაქის მერ მარტო სურათებს და ვიდეოებს გადაიღებს, სადმე დადებს და იმის იქით გონია რომ ის მორჩენილია და ერთხელ აღარ არის იმ ობიექტებზე რომელიც უხარისხოდა. ეს რაც შეეხება ამ საკითხს, მაგრამ ახლა ქუთაისთან დაკავშირებით. მთავარი ამოსავალი ჩემი აზრით და მთავარი რაზე ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, ეს არის ქუთაისის ფუნქციის დაბრუნების. ქუთაისი დღეს არის ფუნქცია დაკარგული ქალაქი საქართველოში, რომელიც აბსოლუტურად არ მონაწილეობს არანაირ გადაწყვეტილებების მოწესში. მაგალითად, ამის დასტურია ბულვარს ისე აკეთებენ, დღემდე დავდივართ ვიხვერწებით და ვამბობთ, რომ როგორი იქნება ეს კაცო ამდენი საუკუნის შემდეგ, როგორი იქნება ქუთაისისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადგილი. ხო უნდა ჩვენს ხო გვაინტერესებს, მაგრამ ქალაქის მერს უფლებაც არ აქვს, რომ კითხვა დასვას, როგორი იქნება და მან ერთ-ერთ ეთერში განაცხადა, რომ ტელევიზიით თო გამოაცხადებს, ისო აბა რას იზამს მუნიციპალურ განვითარების ფონდი და დავჯდებით ქალბატონ თამუნასთან, გიგასთან და აკვია ერთ ალეგოსთან ერთად დავჯდებით და მახავთო ჩვენსო ყველა ერთად, ანუ მიზნა ხო და მინისტერებული ვართ ბოდიში, ალეფში ყველანი ტელევიზორს როდის გამოაცხადებენ. ანალოგიურად ოქროჭარდახთან დაკავშირებით, კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით, უფუნქციო თვითმართველობა გაუქმებულია საერთოდ, ქუთაისის ფუნქცია არ არის და აქედან მოდის ეს ყველა პრობლემა, რომელიც შემდგომ არის სამუშაო ადგილების უამრავი დაპირება, რომელიც არჩევნების წინ გამოაგორეს, ხან ელექტრომობილების ქარხანა, ხან რაღაც ათასი სულელე, რომელსაც ბანერებს გამოაგორებენ, შეაგორებენ. თავარი არის ჩემის აზრით სამუშაო ადგილების შექმნა. თავარი არის ის, რომ პირველ რიგში დღეს საქართველოში არიან ადამიანები სოფლებში კატასტროფული მდგომარეობა, დასაქმებულებში უწერია 115 ლარი შემოსავლის კონე თვით დასაქმებულები და 115 ლარად როგორი ცხოვრობს ადამიანი, ხო წარმოგიდგენიათ. 300-400 ლარიანი ადამიანები თვით დასაქმებულები, რომელიც თვეში მეც ვერ შეულობენ, ესენს დასაქმებულებად მიაჩნია ქართულ და ივანიშვილის პარტიას და ივანიშვილს და თვითონ, იმიტომ თვითონ კარგად ცხოვრობენ. და შესაბამისად ჩვენთვის თავარი არის მაღალ ანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მინიმუმ რომელიც არ არის პირველ ეტაპზე 1500 ლარი შემოსავალი უნდა კონდეს ოჯახს, რომ ელემენტარული, ესეც არ არის საკმარის კიდე ერთხელ მე ვამბობ საწყისად, რომ ადამიანი დასაქმებულად ჩაითვალოს და ამ მიმართულებით უნდა გავაკეთოთ. ჩვენ კიდე ერთხელ ძალიან მალე გვექნება პრეზენტაციები კონკრეტულად არაერთი, ეხა დავიწყებდი მკვირიდან ქუთაისთან მიმართებაში ცალკეულ პრეზენტაციებს, ეს იქნება როგორ უნდა განვითარდეს ქუთაისი, მაგრამ აუცილებელია პირველ რიგში ქუთაისის შემთხვევით არ ყოფილა, როდესაც პარლამენტი მიღებული იქნა გადაწყვეტილება. მანამდე ჩვენი ხელისუფლების პირობებში იყო მცდელობა თქვენ გახსოვთ დაიწყო ეს მარეგულირებელი კომისიის გადმოტანით და მოყვა ამას აგზავნ დეპარტამენტი, რამოდენიმე უწყება გადმოვიდა, რაღაც მცდელობები იყო, მაგალითად ცენტრის რეაბილიტაცია მოხდა, რა ქვია, რომელიც პროექტირებას მე მაშინ მოალებას ვასრულებდი, მე გამოვაცხადე და სხვა შორის პროკურატურაში მატარეს. მე რა მოტივი ქონდაო რომ წავა ეს მესამე სკოლის პირველი სკოლის და ეს მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტა, რა მოტივი უნდა იყოს, მეტი მნიშვნელოვანი არც გაკეთებულა ხო მივანიშვილის პარტიის პირობებში და პრომედიტ პირველ სკოლას რაღაცა ურჩხული ჩამოაფარეს გაურკვეველი და ქალაქის მერი ნახაძე გვერდზე წუხთა და რომელიც მართლა გადახატო ამას შევცვლითო და სწორედ ეგ კითხე მე რომ იმას ვინ დასჯის უცხოეთში გაიქცინო ეს უცხოელებიო ვინც ეს გააფუჭა ნახატიო და ის ხო თვითონ ჩვენ წინიშდა და ვინ დასჯიდა თვითონ ხო თავის თავზე პასუხისგებლობა ხომ არ იყოს ის სიმახინჯეზე რომელიც ოქროს ჩარდახი კიდე თქვენთან ხშირად ვამბობ რომ ბუხრიან საგეიბოს უფრო ამსგავსებენ ვიდრე იმ სახეს რომელიც იყო წარმოდგენილი. ქუთაისში ჭირდება სამუშაო ადგილები, ქუთაისში ჭირდება კიდე ერთხელ ფუნქციის დაბრუნება, საპარლამენტო ადმინისტრაციული ცენტრი პარალელურად ლაზიკისა და იგივე ანაკლიის პორტი ერთია და ქალაქ ლაზიკასთან ერთად უნდა ყოფილიყო დასავლეთ საქართველოს ქუთაისის განვითარების სტარტის მიმცემი, იმპულსების მიმცემი და შემდგომ ახალი ინვესტიციების შემოტანის საშუალება. და დავასრულებოდიშ ბატონო ალეკო რა ჩემაზრებს აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია პლუს პენსიონერებთან მიმართებაში ეს მიზარული პენსია რომელზეც ჩვენ საუბრობთ ამის იქითაც ლიბერტი ბანკი არ უნდა ძარცვავდეს ამ პენსია არნახული საო ის არის რა ქვია პროცენტები მაგალითად ჩვენ მოვისმინეთ რომელ ბანკში არ არის ბატონო კიდე არნახული პროცენტი ეგ ცალკე თემა რა თქმა უნდა საბანკო ოლიგარქია უნდა დასრულდეს და ევროკავშირი სწორედ აქეთკენ გვინდა ჩვენ რომ ერთ-ერთი იქნება იაფიანის ესხების შემოტანა რომ ადამიანებმა ამოის
უთქონ და რაღაცა ესე წურბელება არ დააждდეს ესა ბანკო სექტორი მოქალაქეებს, მაგრამ ლიბერტი ბანკთან დაკავშირებით მიტო გვაქვს ამხელა პროცენტიო, რომ პენსიის დარიგებასო ჩვენ თვითონ ვიხდით ფულსო, ხო? ამის მერე 15 მილიონი ლარი გამოყო სახელმწიფო, მაგრამ ვინმე ნახეთ რომ პენსიის პროცენტი შემცირებულა, არა და რატომ? იმიტომ რომ ბატონი რუხაძე, რომელიც არის ლიბერტი ბანკის ფლობელი, ამ ფულით მოპარული პენსიონერებს ამ გაჭირვებული ამოდა დავასრულე, ბოდიშ ბატონო, ალეკომ არ შემიწყვეტია საკმაოდ დიდხანს ლაპარაკობთ, უბრალოდ ჩვენი სარტყელი მივიტანოთ, მე მგონი ოპოზიციამაც უნდა დავასრულოთ ეს რაღაცა კამათი საბოლოო ჯამში. დღეს არ ეხება ამას, მაგრამ ესე მგონია. ხო და მე ვამბობ, რომ აი თავარი არის რუხაძე ამ მოპარული ფულით აფინანსებს ტელეკომპანია იმედს, თავალ პროპაგანდის ბიძინა ივანიშვილისა. ერთი იგივე ადამიანი, ანუ პარავს გაჭირვებულ ადამიანებს, რომ შემდგომ თავისი პროპაგანდისტული ეს ბანკანა დააფინანსოს. ამაშია პრობლემა. აქედან გამომდინარე კიდევ ერთ ხომ ქუთაისთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში არის აუცილებლად ნაბიჯები რეფორმები, პირველ რიგში რეფორმები, სამუშაო ადგილები და კი მნიშვნელოვანი ინვესტიციების მოზიდვა იმისათვის, სწორედ ამიტომ გვინდა ჩვენ ევროკავშირი და ეს ისტორიული შანსი გაგვიშთა, რომ 2030 წელს გვაქვს შანსი და ყველა გვეუბნება, რომ თქვენ თუ სწორად განვითარდებით, თუ შეცვლით აი ამ ივანიშვილის რაღაც ჯგუფს და პარტიას და ქართველი ხალხი მოინდომებს და ითანამშრომლებს, დანარჩენი და პრობლემა რა არის? ქართველი ხალხის პოლიტიკური სპექტრის ოპოზიცია მზად არის ამ თანამშრომლობისათვის, რომ ვიმჯელოთ, ვიკამათოთ და ქვეყანას რაფაც წინ წავიყვანოთ, ერთადერთი ვინც ამას აბრკოლებს და ვინც არის მოწყვეტილი საზოგადოებას თავისი რაღაცა ოლიგარქიული და კორუფციული ინტერესებით არის ივანიშვილის პარტია და თვითონ ივანიშვილი. გძანეთ ბატონო ალიკო და დავასრულოთ გადაცემა. მოგხსენებათ როგორც აქვს მარშალის გეგმა, ჰქონდა ეს ძალიან კაფიო, ყველა მიმართულებით აბსოლუტურად გაწელილი, მიმდინარეობს როგორც მარშალის გეგმის განახლება და მათ შორის ქუთაისის შესახებაც გვექნება სიახლეები, რომელიც პრეზენტაციასაც გავაკეთებ, ბატონი გიგა საკუთარი პოლიტიკური პარტიის გეგმებზე საუბრობდა და ჩვენ სიახლეებში და ქუთაისის ადგილის და როლის შესახებ იქნება საუბარი. ბევრი რამ უნდა შეიცვალოს, სასიკეთოდ ფუნქციონალურად შევეხეთ, მაგალითად რა ხდება თვითმფარველობის როლზე ვისაუბრეთ. ასეთი რეჟიმის და სისტემის პირობებში ვერანაირად ვერ შეიცვლება ჩვენი ქალაქის. რატომ იცით? ბატონი ხახალეიშვილი, ბატონი ლუმინაძე და ძმანი მისნი პირველ რიგში იცით რას ფიქრობენ? პირველ რიგში ფიქრობენ სწორება. რას ფიქრობს ბატონი ივანიშვილი? მერე ფიქრობს, მერე ფიქრობენ, რასი ფიქრებს სუსი? მერე ფიქრობენ, რასი ფიქრებს ქართული ოცნება? რეალური თვითმართველობა არ აქვს. თვითმართველობის მესვეურები როცა სადღაც სხვაგან იყურებიან, ისინი ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესებზე ვერ ფიქრობენ და ვერცი ფიქრობენ ეს ადამიანები ქართული ოცნების წევრები. ისინი ფიქრობენ ისევ და ისევ ივანიშვილზე, სურსზე, საკუთარ ჯიბეებზე და საკუთარ პერსპექტივაზე, ხვალ როგორ იქნებიან. ისინი ქალაქზე არ ფიქრობენ და ვერ შეცვლიან უკეთესობისაგან ჩვენი ქალაქის მდგომარეობას. თუ არადა რეალობა აღარ არის და 12 წელიწადია ხელისუფლებაში არიან და რა შეიცვალა? სამუშაო ადგილები გაჩნდა ჩვენი თანამოქალაქეების და აი მე აშენდა მოწესრიგ და ხო რა რეალური სერიოზული პროექტი რა გაკეთდა რა? აეროპორტი ვახსენეთ და როცა მოვიდნენ ხელისუფლებაში ეს ხაზგასმითა აღსარაცული ბატონი ხადურის განცხადება იყო, თუ ახსოვთ რა ინტერნეტში ესაც ისე იძებნება რა. აეროპორტის პერსპექტივაზე დავით აღმაშენებს სახელმწიფო აეროპორტის პერსპექტივაზე, ნუ ახლა ეს კომპლექსში კიდემ ეს ის აეროპორტთან ერთად გაკეთდა, მის შესაძლო რენტაბელობაზე, მიზანშეწონილობაზე დაიწყენ საუბარი. საერთოდ არ უნდოდათ, რომ აეროპორტი ქუთაისს ქონოდათ რა. გახსოვთ ეგ ამბავი? რა განცხადებებს აკეთებდნენ? სერიოზული პროექტი ქუთაისთან მიმართებაში, სერიოზული პროექტი მათ არ განუხორციელებით, რომელიც აქ სამუშაო ადგილს გააჩენდა. არა და ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. ლოგისტიკურ ხარბად შეიძლება წეღან ანაკლია იქნან ახსენები, აუცილებლად ეს პროექტები უნდა განხორციელდეს, რომელიც დაგეგმილი იყო. აუცილებლად და კომპლექსურად, სადაც ქუთაის რეგიონალური, მინიმუმ რეგიონალური ხაბის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული ცენტრის ფუნქცია ექნება და ამავდროულად ეს შეცვლის უკეთესობისაკენ ჩვენს ქალაქს, ეს პროექტები უნდა განხორციელდეს. რა და იმედია, რომ ეს განხორციელდება.
და ღმად მწამს რომ ცვლილებების რამდენიმე შეში განხორციელებული ცვლილებების არჩევნების შემდეგ ჩვენ შევხედავთ სულეთ განსხვავებულ სურათს, სულეთ განსხვავებულ პერსპექტივას ჩვენ ქალაქთან. აი ნახოთ საზოგადოებასთან თქვენ ოპოზიცია როგორ იმუშავებთ, რამდენად ერთობლივი იქნება საზოგადოებისა და ოპოზიციის აზრი, ასაც ალბათ არჩევნების დროს უკვე ნამდვილი და რეალური შედეგების დადება უნდა მოყვეს, რაში წარმატებას გისურვებთ, ბატონო გიგავატნო ალექსანდრე ტელემაყურებლებს და საშუალებისათვის, ნუ დავემშვიდობებით და თქვენთან ერთად დაველოდებით, როგორ განვითარდება მოვლენები და რა ცვლილებები შეიძლება მოყვეს 2024 წლის არჩევნებს ქვეყნის და ხალხის სასიკეთოდ. მადლობა, რომ გვიყურეთ, ერთმანეთს შეხვდებით მომდევნო პარასკევს. ნახვამდის.